Тбилисис, 117 школаში დილიდან ხმაურია მშობლები 600 მოსწავლის ჩაჭრას აპროტესტებენ, მათ საავტომობილო გზა გადაკეტეს. Როგორც ისინი აცხადებენ, ბავშვები მიზანმიმართულად ჩაჭრეს. Რა მოხდა 117 სკოლაში დეტალებით ჩემს კოლეგა ხათუნა ქარდავას ვთავ პირდაპირ ეთერში. Მოგესალმებით, 117 სკოლაში დღეს ქიმიის გამოცდა ჩაიშალა. Ამის მიზეზი გახდა გუშინდელი ქართულის გამოცდა, რომლის შედეგებიც მოსწავლეებმა და მშობლებმა დღეს გაიგეს. Ამ გამოცდაზე საკმაოდ ბევრი მოსწავლე ჩაიჭრა. Ზუსტად ციფრის დასახელებისგან მოსწავლეები და მშობლები თავს იკავებენ. Ეს ალბათ დღის ბოლოსთვის გახდება ცნობილი. Ამ ეტაპზე სკოლაში მიმდინარეობს აქცია. Თქვენ ხედავთ, ბავშვები მოსწავლეები შეკრებილები არიან. Да, если не опротесты, бенгамусти шедегепс, чен шегудзле мат гауи сауброт, ту рамухта картулис гамухта, за если не упро конкрету лад готвия. Чешелба бутхари, кадры дагапхилес, гамухти шинарси шесахеб, да рамухта ам гамухта. Гамухти шинарси сарту тару чодит, маграм гамухти сабиром муда кухону да гауи гетс аулис дам тауребам де орикори кадры, да, если тару чодит, рати пис гамухти сабиром муда копилиго, да, ам орикори шмадзинза, кида гуичлитнен пиробеб, ану рамухте бода гамухти сабзе, да, гамухти сабзе шем მოიტანეს სამი თემა, რომელიც უნდა აგვერჩი. Აქედან ერთი არ იყო საპროგრამო, ანუ იყო არა საპროგრამო და არ ვიცოდი რა უნდა დაგვეწერა. Და საათი დრო გქონდა ერთი ავტონომიური საათი და ანუ ვერ მოხერხდებოდა ამ ერთ საათში მოსწრება თემის დაწერა, იმიტომ რომ უნდა დაგვეწერა შავათად და მერე გადაგვეთეთრებინა და იყო გამოცდები ჩატარდა არაორგანიზებულად, იმიტომ რომ 15 წუთით გვიან დავიწყეთ გამოცდის წერა და ამის შედეგად ჩაიჭრნენ ბავშვები, რომლებიც სწავლობდნენ. Მინდა გითხრათ, რომ არც ერთი მასწავლებელი და არც დირექტორი სკოლის სეზონში არ იმყოფება, თუმცა ამ სკოლაში მოვიდა ბატონ სოზარ სუბალი. სუბარი, ჩვენ შეგვიძლიათ ის პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ. ბატონ სოზარ, თუ შეიძლება გვითხრათ, თუ გაისაუბროთ მშობლებს და გვითხრათ რა გახდება. ჯერერთი მინდა გავაპატარა შესწორება შევიტანო ბავშვები და არც მშობლები არ პროტესტებენ გამოცდის შედეგებს. აპროტესტებენ უსამართლო გამოცდებს, რომლის შედეგი იყო, რომლის გამოც მოხდა ის შედეგები, რაც დაიდო. Უბრალოდ აი აქ მაგ მეცხრე კლასის ჩატარებული გამოცდები, სადაც მეათე კლასის მასალებია შესული ქიმიაში, რაც მეათე კლასელებმა ისწავლეს და არ უსწავლეთ მეცხრე კლასელებს. ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში შედეგი იქნებოდა დაბალი, იმიტომ რომ ბავშვებს ეს არ უსწავლიათ და არავინ არ აპირებს, რომ ეს გამოასწოროს დირექციის მხრიდან. ასევე ქართულში ბავშვებს ხოვდნენ ჩაებარებინათ ის გამოცდები, რომლებიც მათ არ გაუვლიათ და დირექტორი, რომელიც არის ახალი მოსული, რომელმაც არ იცის რა ხდება ამ სკოლაში, რომელმაც არ იცის რა ისწავლეს ბავშვებმა, კეთილი უნდა ინებოს და ჯერ უნდა გაეცნოს და შემდეგ უნდა დანიშნოს გამოცდები და ის უნდა შეიტანოს საგამოცდო ტესტებში, რაც ბავშვებმა უკვე ისწავლეს. ამ შემთხვევაში არ იქნებოდა ის შედეგი, რა შედეგიც დაიდო და ზოგადად ეს არის არ არის მხოლოდ ამ სკოლის პრობლემა, ეს არის ზოგადად განათლებისადმი სააკაშვილის და მისი გუნდის მიდგომის პრობლემა და სააკაშვილი როდესაც აცხადებს, რომ ოროსნები ჩქვაზე არ გაივლის, ოროსნები რატომ არიან, ეს შედეგი უნდა იქნეს აღმოფხვრილი და ეს არის პირადად მინისტრის და მის მიერ გატარებული ქსელდო რეფორმის ბრალი. ამიტომ კეთილი უნდა ინებოს მინისტრმა შაშკინმა, მომძანდეს აქ და აი ამ ბავშვებს და მათ მშობლებს გასცეს პასუხი და პასუხი მოსთხოვოს იმ დირექტორს, რომლის გამოც დღეს ბავშვები იძულებული არიან, რომ სკოლის გარეთ დადგნენ და არა ის, რომ მერხებთან იჯდნენ და აბარებდნენ გამოცდებს. დიდი მადლობა ბატონ სოზარ. მინდა გითხრათ, რომ ბავშვების ის ნაწილი, რომლებმაც მიიღეს შესაბამისი ფულა ქართულში, დღეს თავად მშობლებმა არ შეუშეს გამოცდაზე. როგორ განვითარდება მოვლენები, ამას ჩვენ შემდგომ გამოშვებებში გეტყვით. ამჯერად მხოლოდ შემიძლია გითხრათ ის, რომ სკოლის დირექტორი ბავშვებთან შეხვედრას გაურბის და დახურულ კარებს მიღმა. მადლობა ხათუნა, პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ხათუნა ქარდავა საუბრობდა.